მადლობა ანის საინტერესო სიუჟეტისთვის და ვაგრძელებთ სტუდიაში საუბარს ალგორითმი F5-ის მოკლევადიან რეგიონულ პროექტზე. როგორც ვიცით, ივლისიდან მოყოლებული ხორციელდებოდა თქვენი პროექტი. საინტერესოა, რას ისახავდა მიზნად და რატომ შეარჩიეთ სწორედ ამბროლაურის ხელოვნების მუზეუმი? მოგესალმებით. ამბროლაურის ხელოვნების მუზეუმი პრინციპში შემთხვევით შეირჩა. ჩვენ ერთ-ერთ ზაფხულს აკადემიიდან და უნივერსიტეტიდან ხელოვნებაცოდნები ვიყავით ჩასული, რომ უბრალოდ გვენახა ძეგლები და მაშინ ნახეთ ზუსტად სრულებით შემთხვევით ეს მუზეუმი, რა თქმა უნდა, ფონდში შეგვიყვანეს არსებული კოლექციაც ნახეთ და ფონდში არსებული კოლექციის დათვალიერების შემდგომ მივხვდით, რომ ძალიან სავალალო იყო სიტუაცია და შეგვიძლია რაღაცა გაგვეკეთებინა. გარდა იმისა, რომ ჩვენ თვითონ გვქონდა სურვილი, რომ თქვათ, გამოფენა გაგვეკეთებინა, გვინდოდა, რომ რაღაცა დახმარებოდით ამ მუზეუმს და მუზეუმის პოტენციალი წარმოგვეჩინა მაქსიმალურად. ჩვენი ჯგუფი პრინციპში ჩამოყალიბდა ამ პროექტისათვის. ჩვენს მიზანს ისახავს ის, რომ ავიღოთ წარსული გამოცდილება, გავაანალიზოთ, ვიკვლიოთ და შევაკავშიროთ ის თანამედროვეობასთან და სწორედ ამის პირველადი მცდელობა იყო ჩვენი გამოფენაც მონიშნა, რომელიც თანამედროვე ხელოვნების, თანამედროვე არტისტების მონაწილეობას გულისხმობდა ზუსტად ამ პროექტში. და საბოლოოდ ვფიქრობ, რომ ნორმალური, ძალიან ესეთი კარგი გამოფენა გავუკეთეთ მუზეუმს, სადაც ჩანს მისი პოტენციალი და თქვათ, ყველაფერი, რაც გვინდოდა, რომ გავუკეთებინა, პრინციპში განხორციელდა. კი ბატონო, კონსტანტინე, მაშინ როდესაც დაიწყო პროექტი, პირველი ეტაპი იყო მუზეუმის კოლექციის კვლევა. რა სურათი მიიღეთ და რის საშუალებას იძლეოდა იქ დაცული ნამუშევრები? მინდა ველაპარაკო ჩანს ფუნქციაზე ამ პროექტში და საკუთრივ გამოფენა მონიშნაზე. მონიშნაში 1965 წელს ნიკოლოზ მეტონიძის თაოსნობით არსებობდა 60-იანებში მხატვართა და კავშირი და კომბინატები და იყო ერთ-ერთი ფუნქცია, რომ ანუ მიზანი იყო თვითამოცანო რეგიონებს ქონოდათ კარგი მუზეუმები. ესეთი არის რაჭა, ამბროლაურის სახვით ხელოვნების მუზეუმი, თელავი და ასევე ქუთაისი და ასევე ოზურგეთის სამხატვრო, ესე ვთქვათ, ანუ მუზეუმი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ პოტენცია რეალურად, ანუ მეგობრები, რომლებიც იყვნენ კვლევითი, ესე ვთქვათ, მისი ჩასული თუ ექსპედიციით თესეუდან, მე მომახსენეს, რომ იყო ძალიან საინტერესო კოლექცია. როდესაც ჩვენ ჩავედით მუდმივი საექსპოზიციო დარბაზი, არ იძლეოდა, ესე ვთქვათ, ბჭყალებში, ანუ ვერ გიქმნიდა სრულ შთაბეჭდილებას და სურათს, იდენტობა არ ქონდა მუზეუმს. ანუ პრინციპში, ანუ იყო ქრონოლოგიური პრინციპი დარღვეული და აი უბრალოდ თვალისთვისაც კი იყო რაღაცა არა მიზანა შეწონილოთ ერთმანეთთან რაღაცა განთავსებული ნამუშევრები. ქრონოლოგიური პრინციპი იყო დარღვეული. ჩვენ დავიწყეთ ძირთადად, ანუ დავყავით დარბაზების სამ პერიოდად. ეს იყო მოდერნიზმი, სოციალიზმი და დათბობის პერიოდი, ანუ ეგრეთ წოდებული 20-ელი, 60-იანი წლების და პარალელურად, ანუ მეორე დარბაზი, ეს არ არის ცალკეური პერიოდი, ეს მესამე დარბაზი, ეს იყო 20-ელის და სოციალიზმის პერიოდში არსებული ეროვნულ რელიგიური თემატიკის ქონე მხატვრები. ანუ ეს დარბაზი იყო ერთ-ერთი საკვანძო, რომელიც დღესდღეობით ჩვენ თავი მოგვაქვს ისეთი მხატვრებით, როგორც არის აბრამიშვილი, ლევან ჭოღოშვილი, ფარჯიანი. ანუ ეს იდენტობა, ნიადაგი, საერთო ნიადაგის ჩვენება გვინდოდა, თუ რაზე იყო დაშრევებული 90-იანების მხატვრობა და როგორ აღწევს საქართველოს ნელ-ნელა აი საბჭოთა კავშირის კოსმოპოლიტური პლატფორმიდან თავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. რაც შეეხება სოციალიზმის დარბაზს, არ წააწყდებოდი იქ პირდაპირ ცალსახად არც რეუმასის და არც სამის, ანუ კაც სოციალიზმის წარმომადგენლებს, როგორც არის ანუ თამარა ბაკელია, ოუჩა ჯაფარიძე, კორნელი სანაძე, არ აქვს ამას მნიშვნელობა, იყო რამოდენიმე, ესე ვთქვათ, ძალიან კლასიკური წარმომადგენელი, თუმცა უფრო მეტად აქ იყო მაინც 60-იანელებიდან 60-70-იანელები, 80-იანელების თაობა და მნიშვნელოვანი არის ეს იმით, რომ მუზეუმი დაარსდა 60-იანელებში და ადრეული ნამუშევრები ნაკლებად და მოდერნ ის მე ძალიან მცირე, ესე ვთქვა, ანუ რაოდენობით არის. რა შეეხება რარიტეტული ნამუშევრები, ანუ როდესაც ჩვენ ფონდი გამოვიკლეთ, ჩვენი რეექსპოზიცია 80% იყო ძირითადად უფრო ფონდიდან ამოღებული და გამომდინარე აქედან იყო უფრო, ესე ვთქვა, საინტერესო რარიტეტული ნამუშევრები, თქვა ჯიფსონ ხუნდაძე, რომელსაც ყველა იცნობს აბსტრაქტო მხატვრად, ექსპრესიონისტ მხატვრად, აბსოლუტურად სტალინის ნახეთ ჩვენ ახლა, ეს იყო სტალინ დემონსტრაციაზე ბათუმში, ედმუნდ კალანდაძე, მათი სადიპლომო ნამუშევრები არის საკმაოდ რარიტეტული
ჩვეული ტილოებითაც არის დიდარი ამბრო ლაურის სახელოვნების მუზეუმი. Ну, ამ მეორე დარბაზი, რომელიც უშუალოდ ჩემი კურატორობით მოხდა ექსპოზიცია, ეს იყო სოციალიზმის დათბობის პერიოდი, მოდერნიზმი და თქვა ასევე რამოდენიმე სიტყვა, რომ მოდერნიზმიც არ იყო ცალსახად ისეთი მოდერნიზმი. და ჩემი აზრით, ანუ ზოგადად ქართულ ხელოვნებაში არის ერთი დიდი პრობლემა, როდესაც მოდერნის განიხილავენ ქიქოძე, ახვლედიან 4 მხატვრის ფარგლებში. მოდერნიზმი ჩვენ და თლიანად მთელი ქართული ხელოვნება განიხილეთ ევროპულ კონტექსტში. ანუ მოდერნიზმი დავყავით პარიზული სკოლა, პირველ მეორე მსოფლიო ომამდე არსებული და მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არსებული, ანუ ნიუ-იორკული ავანგარდი. პრაქტიკულად იქ იყო კაკაბაძე კვესი რამოდენიმე ნამდვილი მოდერნისტი, რომელსაც ქართველები, ესე ვთქვა, ანუ ძალიან აპიარებენ, თუმცა ანუ 21 წლამდე დამოუკიდებელ სახელმწიფოდე არსებული მოდერნისტები, ეს არ არის სრული სურათი. მე მომდის ჯიფსონ ხუმდაძე, კოკი მახარაძე, იქ ჩანს დათბობის პერიოდის ხატრობის ნამდვილი სახე, თუ როგორ აქვთ მათ მიდრეკილება და როგორ არის ქართულ ავთენტურ ხატრობაში ევროპული მხატვრობისადმი დიდი მოთხოვნილება, იმიტომ რომ მაინც ეს პლატფორმაზე ვდგავართ პოლიტიკური და არ ვიცი რაღაც ვიზუალური თვალსაზრისით და მესამე დარბაზი თქვენო ანუ რა გვინდა და გვეჩვენებინა ამ საერთო ნიადაგზე ერთ ბოლოს სიტყვასაც ვიტყვი, ჩვენ გავაკეთეთ ევროპულ ხელოვნების კონტექსტში კვლევა და მეორე განახა ერთი ძალიან საინტერესო შედეგამდე მივედით, ანუ რა იყოს სურათი, რომ გავაკეთეთ ურთიერთმიმართებების ესე ვთქვათ ლეიბლები, ეგრეთ წოდებული, რომელიც ანახებდა ნაწილი მხატვრები აბსოლუტურად რკინის ფარდის გამო გაუაზრებლად, ეს ხო ძალიან საინტერესო, რეზიკა თარხანმოურავი, ყუბანეიშვილი, გურამ გელოვანი, ნანული მესხიძე, როგორ აკეთებენ პოპარტისტულ ან აბსტრაქტულ ექსპრესიონისტულ ნამუშევრებს. არ არსებობს ინფორმაცია საქართველოში, ერთადერთი ჟურნალი ვაკრო გამერიკე შემოდის და ისე ჩავი შრიფტით შეუძლებელია ვინმე რაიმე ინოვაციას გაეცნო, ხო არ არის ამის ფუფუნება. არის ინტუიტიური გარტყმის ფაქტორები და ძირითადად ასევე ხაზი მთლიანად ისტორია, როგორ ჩვენ მოუხევით, ეს იყო სოციალიზმის დათბობის პერიოდის გამო იყო 20-30 წლიანი დეკადური ამოვარდნა და ესე ვთქვათ, აი ეს იყო და დაგვიანებით თვითვისებდი ჩვენ ამ ჩავარდნებს. ამ საერთო ნიადაგის გაანალიზებით საკმაოდ დიდი ისტორია არის, დიახ. ამ ყველაფერს გაანალიზებით უკვე მარიამმა შემოიყვანა, მოახდინა ერთგვარი ინტერვენცია თანამედროვე არტისტების და თანამედროვე არტისტები კი საკმაოდ ბევრი იღებდნენ პრინციპში მონაწილეობას გამოფენაში. როგორი იყო მათი, ანუ სულ როგორ დაუკავშირდით და როგორ მოხდა თქვენი თანამშრომლობა, როგორ დაითანხმეთ, რომ მათ ნამუშევრები ამ ბროლაურში გამოფენილიყო და ასე შემდეგ. კი ბატონო, ესე იგი კოტემ რაზეც ისაუბრა, ეს კვლევის ფაქტორი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და სწორედ ამ კვლევამ ერთგვარად რო შევაჯამოთ, გვაჩვენა ის სურათი, რომ რეალურად ქართული ხელოვნების ეს განვითარების კურსი ძალიან მთლიანობაში აი მუზეუმის პოტენციალს წარმოადგენს, რომ ამას ამ სურათს აღჩვენა იძლევა. იძლევა კი. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ თქვათ იგივე მე-20 საუკუნის 90-იანი წლების თაობის მხატვრებიც კი არის მუზეუმის კოლექციაში შესული და აქედან გამომდინარე, აი ეს თანამედროვე არტისტები უკვე ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ შევარჩიეთ, ასე ვთქვათ, ჩავსვით ერთგვარად აი მთლიანობით მონიშნაში, ანუ ამ მთლიან ხაზში და ჩვენთვის მთავარი იყო გვეჩვენებინა, რომ როგორ ვითარდება ქართული ვიზუალური ხელოვნება და იმ პრინციპით ავარჩიეთ ეს არტისტებიც, ვინც ასე ვთქვათ განსხვავებულ მედიებში მონაწილეობდნენ და ნამდვილად საკმაოდ ჯგუფური გამოფენა გამოვიდა და ასევე აღნიშნავ, რომ სივრცე, რომელშიც ეს განხორციელდა, არ იყო მუზეუმის საგამოფენო სივრცე. ჩვენ სიუჟეტშიც ვნახეთ, რომ ეს არის სამი ძირითადი დარბაზი, რომელიც ეთმობა უშუალოდ მუზეუმის კოლექციას, მაგრამ თანამედროვე გამოფენა, რომელიც კადრებშიც ასევე იყო ნაჩვენები, მოეწყო რეალურად აი ასე ვთქვათ საკუჭნაოში, რომელიც საერთოდ აუთვისებელი სივრცე იყო და ერთგვარად ეს იყო ჩვენი მხრიდან ექსპერიმენტი, რომ თანამედროვე ინიციატივა ესეთ ისტორიულად მნიშვნელოვან კოლექციაში შესულიყო და მინდა ვთქვა, რომ რაც შეეხება თქვენს კითხვას არტისტების ჩართულობასთან დაკავშირებით, თავიდანვე ძალიან დიდი ინტერესი ჰქონდათ, რომ ასეთ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, კვლევასთან ერთად თანხლებულ გამოფენაში მიიღოთ მონაწილეობა. მუზეუმის გამოცოცხლების პროექტი იყო ნამდვილად, არამხოლოდ რეექსპოზიცია, არამედ ზუსტადაც ეს თანამედროვე ინიციატივის შეტანა და ამ პროექტის ფარგლებში მაგალითად ჩვენ ავარჩიეთ რაღაც კონკრეტული ნამუშევრები, იგივე არჩილ კორძაის აბსტრაქტული ფერწერა, მაგალითად თამარ ხმედაშვილის სკულპტურა, რომელიც სიჩუმეს ერქვა, ეს წითელი სკულპტურა ძალიან ასე ვთქვათ პარალელი იყო იმ ქანდაკებისა, რომელიც თან ჩვენ ჩავსვით ასევე კვლევაშიც და ასევე ამ პროექტის ფარგლებში მაგალითად სპეციალურად იმ სივრცისთვის, ანუ საკუჭნაოსთვის შექმნა ლადოლომიტაშვილმა თავისი ინსტალაცია კონსტრუქცია და ასევე ვიდეო ინსტალაციაც იყო ამ პროექტის ფარგლებში შექმნა. და ამას ანუ გარდა არტისტებისას საინტერესოა თავად მოსახლეობის ჩართულობა როგორი იყო, გარდა მუზეუმის გაცოცხლებისა ეს ერთგვარად რეგიონის გაცოცხლებაც იქნება.
იქნებოდა ამ მასშტაბის პროექტის განხორციელების დროს. დაინტერესება როგორ იყო მოსახლეობის მხრიდან, თუ მოდიოდნენ, თუ ნახულობდნენ, გამოთქვამდნენ, ან თუ ქონდათ ინფორმაცია ქონდათ მაქსიმალურად, მე და ელისაბედი ნამდვილად პირადად ჩვენ შეგვეხო ეს საკითხი, რომ რაღაცნაირად მთლიანად უშუალოდ მივდიოდით, ასე ვთქვათ, ძირითად საადმინისტრაციო დაწესებულებებში თუ კონკრეტულ მოსახლეობასთან და ვავრცელებდით ამ ინფორმაციას, რას ვაკეთებთ ჩვენ. და პრინციპში იქ ინფორმაციის გავრცელება ბევრად მარტივია, ვიდრე დიდ ქალაქებში და ამიტომ თუმცა მიუხედავად ამისა, მზაობა როგორც ასეთი პრობლემურია ზოგადად რეგიონში მუშაობა, იმიტომ რომ მზაობათ მიიღო თანამედროვე ხელოვნება მაინც და მაინც არ არის, არც ანუ ეს განათლების პრობლემაც არის, ზოგადი პრობლემა ქვეყანაში ამ ხრივ, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ დეცენტრალიზაცია კულტურის დაიწყოს და რეალურად ყველაფერი არ ხდებოდეს მხოლოდ თბილისში და ამ ხრივ ეს პროექტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ჩართულობას რაც შეეხება, ნამდვილად იყო პრეცედენტი იმისა, რომ ჩვენი მცდელობა უფრო მეტი იყო, ვიდრე ვთქვათ უკუშედეგი მოსახლეობიდან, მაგრამ იგივე აღნიშნავ, რომ ამავე გამოფენასთან ერთად ერთ-ერთი თანმხლები ღონისძიება იყო საგამართლო პროგრამა, სადაც სამხატვრო სკოლა ამბროლაურის ჩაერთო და მოსწავლებს ზუსტად აი მკვლევაზე, რაზეც კონსტანტინე მისაუბრა და ჩვენი ინიციატივაზე ვისაუბრეთ ბავშვებს, ჰქონდა რაღაცა ინტერაქციული თამაში და არა მხოლოდ შეხვედრა იგივე არტისტებთან, რომ აი ეს რაღაცნაირად უფრო მეტად დაიწყოს ამისი, თუნდაც არტისტებსაც გაუჩნდათ შემდეგში სურვილი, რომ კიდევ ერთხელ ჩავიდნენ. ძალიან მივესალმები ასეთ პროექტებს, აუცილებლად დავიწყოთ და გავიდეთ დედაქალაქს გარეთ და ამიტომ აუცილებლად უნდა გითხოთ, რადგან ასეთი აქტიურები ხართ ასეთ პროექტებში, თუ აპირებთ კიდევ სხვა რომელიმე რეგიონში მსგავსი პროექტის ჩატარებას და თუ არის უკვე ცნობილი ეს რეგიონი. სამწუხაროდ ძალიან გაგვიჭირდა პროექტში მუშაობა, განსაკუთრებით რაჭაში, რადგან ფიზიკურად შორს არის და ბევრი თქვათ აი ტექნიკური დეტალი რაც გვჭირდებოდა, გაგვიჭირდა ამ ხელთმოძება. გარდა ამისა, მინდა დავამატო თქვათ წინა თემას, რომ მუზეუმი ერთგვარად გარიყული არის ქალაქის მოვლენებისგან, იგივე მერიასთანაც ჰქონდა ჩვენ კავშირები. ძალიან თბილად გვევლობდა ყველა, თუმცა რეალურად ახმარება მუზეუმს ნაკლებად გამოუჩნდა და არ ვიცი ახლაც აი მომავალი პროექტები, რა თქმა უნდა, სასახარულო არის თუ ცალკე როგორც მუზეუმის ჩამოყალიბდება, მაგრამ ცოტა ბუნდოვანი არის ესეც. რაც შეეხება სამომავლო პროექტებს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ნახეთ, რომ საკმაოდ რთული არის, უფრო ფუნდამენტური მომზადება დაგვჭირდება. გარდა ამისა, თვითონ პრეცედენტი იმისა, რომ მუზეუმში შეგვიშვეს ყველაფრის თავისუფლება მოგვცეს ფაქტობრივად და ყველაფერი შეგვიძლია რომ გაგვეკეთებინა, რა თქმა უნდა, შეთანხმებულად მუზეუმის დირექციასთან, ეს ნამდვილად გამონაკლისი არის და ბევრ სამწუხაროდ ბევრ მუზეუმში ამის შესაძლებლობა არ არის. თუ ამის შესაძლებლობა იქნება და რა თქმა უნდა დაფინანსების წყაროც გამოჩნდება, ჩვენ ირიქით ძალიან გვსურს, რომ დაარჩებული გაქვთ და უკვე შეესწრო და გამოცდილება იმედია რომ გაგრძელდება შემდეგში ჩაუცნობა. დიდი მადლობა. ამოიწურა სამწუხაროდ, უსასრულოდ შეიძლება ამ თემაზე საუბარი. მადლობა რომ გვეწვიეთ. ჩვენ გადავალთ თეკლა გადაცემის შემდეგ ნაწილზე და მე მგონი უკვე დროა ვიხილოთ აფიშში.